Κάργη στιγμή είναι βάλει στραβδένι με τρέχει με ζαρεβά, ερώμενο να κρύβει. Ευρώπη τσέπιονα ζέτα, με τον ήλιο, τσέπι μου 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 τσέπι ახალგაზრდებიდან მომავალი თაობიდან ეს გამარჯვებები მიუღწო და ის დამაიმედებელი ცვლა რომელიც მოდის ეროვნულ ნაკრებებისთვის მინდა ეს 8 ოქროს მედალი 7 ბრინჯაოს და 1 ვერცხლის მედალი მინდა მიულოცო თითოეულ ნაკრების არა მარტო სპორტსმენებს რამდენიმე მწვრთნელებს და მინდა აღნიშნო რომ იმ ცვლილებების შემდეგ რაც ჩვენ ფედერაციამ წელიწადზე მეტია რაც განახორციელა შედეგს უკვე ვიწყებთ შედეგის მომწას. მე მინდა კიდევ ერთხელ აღნიშნო, რომ არა მარტო სპორტსმენებში, არამედ მწვრთნელთა შორის კონკურენცია დაიწყო და ეს კონკურენციაში იზრდება შედეგი და ეს ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი სპორტული სამყაროსთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია. მე კიდევ მინდა აღნიშნო, რომ ჩვენმა ერთობლივმა მუშაობამ, ჭიდაობის ფედერაციის, სპორტის სამინისტროს და ოლიმპიური კომიტეტის ერთად დგომამ და იმ საკითხების მოგვარებამ, რომელიც თითოეულ სპორტსმენმა იგრძნო და ნაკრების მწვრთნელებმა ეს შედეგი უკვე აისახა სპორტულ შეჯიბრებებს და ათმაგად გასახარია. მე კიდევ მინდა ჩვენს მწვრთნელებს მადლობა უთხრა იმ შრომატევადი შრომისთვის, რომელმაც შედეგი მოგვიტანა და იმ ადამიანების გასახარად, რომლებიც უპირველესად აქ სპორტის სამყაროში ერთად შრომობთ. მინდა კიდევ ერთხელ ხარდაჭერისთვის მადლობა უთხრა ყველა ორგანიზაციას, პირველ რიგში სამინისტროს ხარდაჭერისთვის და მომავალში ჩვენ ერთობლივი დიდი შრომის ფასად მოვიმკით კიდევ ყველაზე დიდ გამარჯვებას, რომელიც წინაპრობს. აღნიშნო, რომ ეს ტურნირი ჩვენს მორიგი მოსამზადებელი ეტაპი, როგორც შეკრებას გავდივარ, ზე ტურნირს გავდივარ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სარეკავ თავად ამ შეჯიბრზე შედეგების გაკეთება და არც მომზადებულით ამის ფიზიკური შეკრებიდან ჩამოვედით, არ ყავდა პირველ ნომრები მძიმე წონაში, არ ყავდა სპორტსმენი და 85 კილოგრამზე კატეგორიაში წითური ტრავმის გამო გამოთავისუფლდით ამ შეჯიბრიდან. მიუხედავად ამისა, ბიჭებმა კარგად იჭდავეს ძალიან და გუნდური პირველი დავიკავეთ. ესე იმედია ესეთი შემართები და ესეთი ხალისი გააგზავნა ბიჭების დადებას და შემდეგი ტურნირში, რომელიც ბაქოში იგეგმება, იქაც ძალიან კარგად გამოვიდა.